მოგესალმებით, სიურფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ ჟურნალისტი თორნიკე გელიტაშვილი. ახლა ვიმყოფებით სოფელ მერეთში. სოფლის მოსახლეობას მოვაყოლებთ ანეკდოტებს, გავიგოთ თუ როგორი იუმორის გრძნობა აქვთ მათ. მაშასე დავიწყოთ. ანეკდოტი? ეცადინება. ანეკდოტები მეტი რა არის? ვინ არის ემი ჯიბრეთ ხალხია? აუ, მაგარია. ორი გითხარით მაშინ. ორი, კა. თქვენი სახელი? ნოდარი. ნოდარი. კლიჩკა ხეჩო. ხეჩო. ხეჩოს რატო გეძახია? მეტი სახელი იყო ერთი, ახლა მისმინე. წავიდნენ, აი ანეკდოტია. კი. წავიდნენ სამი ოსი. სანადიროთა დათვზე. ეხლა ლექსო, მაქსო და ხეჩო. ეს სამნი და მე მითხო შემარქვა ეხლა გამოერთი ოსი, კაცი კი არა ოსი, აი მან დამარქვა ხეჩო, აი ეხლა გამოერთა. მე წავიკვიათ ეს ხეჩოს ანეკდოტი. წავიდნენ ეს სამნი და რო შეძვნენ ამ თოკი მამაბითო ფეხზეო. უნდა ой батенე შეძრა ეხლაო როცა ფეხი გავიქნიო იცოდე რომ დათვი მამყავსო და მაშინ გამიწიეთო აჰა ო და ბარო წაალო დათმა თავში და ესა ფეხში ეს და ითრევენ ესე რა გამომედა უთავო გამოითრეს ეს შენი ხეჩო ეხლა წავიდეთო რა ამან უთხრა წამო ცოლს შევატყობინოთო რომ აღარ არის ხეჩოებ რა და ეხლა უძახიან ხუ მაკიდე ხუ იმანაც გამოძახა ოსურათ არა უ რა იქნა ჩემი ოსი ძმა კაცი ხო და უ ხეჩორ ბაციდი ეხლა ოსურათ არის სახშიაო აჰა თუ გინდა ხეჩო სახშიაო და ხო სახში ისა სანადირო წავიდაო და მალე მოვაო ხო და ოსურათარი მანა მაჯელ ბაციდიო აი ჩე ავარდი მოკდა აი ეგ ანეკდოტი ხეჩოსი და დამარკვეს ხეჩოებმა რა უნდა და სამი ანეკდოტი გითხარით მაშინ ანეკდოტი ესოდინება კალი დავიპარე საღამოში და არ მოვიდა მივაკითხე ხოლმე და თავი ძმა ჩამოსულა და იმას გადახოჩი გადაეხვე და ყოჩა ახლა აღარ გევეკარე მე მოვიდა სახლში რატომ მოხვედიო სვიდანიაზეო და მე ვცხარი გოგო შენ ვიღაცა გაიცანე აკოცემას ქვედა ჩემი ძმა ჩამოვიდა ბიჭო არა თქვენიო შენ ჩემს გარდა ვისაც მისან დავდივარ მეცხარე შენო და აი მაგასთან შევრიგდი მე რე კარგი სამიოსი მიდის ხო და თქვენის პირას მივიდნენ და აწერია რომელიც გასწურავს, კაცად გახდებო, კაცად იქცევო. აი გამოვიდ მაგას გავაკონო, მაგარ ეჯავრება ხომ ასეთარი იყო და კაცად იქცევო. ეხლა ერთმა დააკრა და კაცურა უცბათა გაღმა და მეორე ძმაი. ძმაო ყვირი, ძმაო მიშველიო, წადი შენი ოსი დედა უკვე კაცად ეგონა იქცა, გაიგე რო გასწურა. მეტი როგორც აღმოჩნდა ზურფასო ტელემაყურებლებო, სოფელ მერეთის მოსახლეობას კარგი იუმორის გრძნობა აქვს, კარგი ანეკდოტების გვითხრეს და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის.